მხოლოდ ქირურგიის ეროვნულ ცენტრში ტარდება მეჯვარძაყის სახსრის ენდოპროტეზირება წინა მიდგომით. წინა მიდგომა ეს არის ინოვაციური მეთოდი, როდესაც მეჯვარძაყის ენდოპროტეზირება კეთდება მინიინვაზიური განაკვეთით. მინიინვაზიური განაკვეთი გვაძლევს საშუალებას პაციენტების სწრაფი რეაბილიტაციის და უსაფრთხო ოპერაციის ჩატარებისთვის. პაციენტების უმრავლესობას აქვს საშუალება პირველივე დღეს ოპერაციიდან დადგეს ფეხზე. ოპერაციიდან ორ კვირაში პაციენტები გადადიან ცალი ჯოხით მოძრაობას. ოპერაციიდან ერთ თვეში სრულიად გადაადგილდებიან დამატებითი საშუალებების გარეშე. ეს მეთოდი დაინერგა ქირურგიის ეროვნულ ცენტრში 2 წლის წინ და ჩვენ ვიყავით პირველები, ვინც გააკეთა საქართველოში ეს ოპერაცია. დღემდე მხოლოდ ქირურგიის ეროვნულ ცენტრში გაქვთ საშუალება გაიკეთოთ მეჯვარძაყის ენდოპროტეზირება წინა მიდგომით. ჩვენ გვაქვს საშუალება შემოგთავაზოთ ამ ოპერაციის ჩატარება უმაღლესი ხარისხის შვეიცარიული ენდოპროტეზით. თუ გესაჭიროებათ მეჯვარძაყის სახსრის ენდოპროტეზირება, ჩვენ მზად ვართ დაგეხმაროთ ამ საკითხში.